პირითადი ბრალის ფორმულება აწყობილია ალბათონ ნინო ბურჯანაძის ჩვენებაზე. შესაბამისად თქვენ მიხვდებით უკვე ამდენად ობიექტურია მასში არსებული მონაცემები, იმდენად როდესაც დაინტერესებული პირის მიერ არის ეს ჩვენება გაჟღერებული. ჩვენ არ გვინახია ჩვენებები, მე გეუბნებით იმას, რაც წერია ბრალში, რაც ვნახეთ. ბრალში იკითხება ეს რაღაც, რომ ნინო ბურჯანაძეს მერაბიშვილმა უთხრა, რომ მან იცოდა, ვინ ჩაიდინა ეს დანაშაული გაცილებით ადრე, სანამ ის გაიხსნებოდა. თუ საიდან იცოდა, როგორ იცოდა, ამას ნახავთ ახლა რა ჩვენება აქვს მიცემული, ჩვენს გვაინტერესებს.